დავბრუნდით და დავბრუნდით საქართველოს უნივერსიტეტის რუბრიკით ყველაფერი განათლებაზე, სადაც დღეს გვაქვს ესე თქვით ძალიან კვიუმწარე თემა. ეს არის ჩემთვის ძალიან ჩემთვის იყო ეს ფიზიკა, მოკლედ გვაქვს ფიზიკა. ფიზიკაზე საუბრობთ და ჩემთვის ფიზიკა, მათემატიკა იყო ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული რამ, თუ კი რამე შეიძლება სკოლის პერიოდში ყოფილიყო, იმიტომ რომ აბსოლუტურად არ მესმოდა არაფერი. ეს ჩემთვის იყო სრულიად უცხო ენა საერთოდ. Da, როდესაც ვამბობდი ხომ, ну, ვიცოდი წინასწარ რა პროფესიას ვირჩევი და ვამბობდი, რომ არ მჭირდება ფიზიკის სწავლა, ბაბუაჩემ მეუბნებოდა, როგორ კაცო, გაზომვა რომ დაგჭირდეს რაღაცის, ხომ და გაზომო. Და არსებობს ბაბუ ამისთვის საზომები და გავზომავ. Ეს არის პირდაპირი და არა პირდაპირის დროს რა სიზაფის მეუბნებოდა. Არ დამჭირდება არა პირდაპირი გაზომა და იყო ამაზე გაუთავებელი. დაგჭირდა? Აუშტრადაცია. დამჭირდა, დამჭირდა, ძალიან დამჭირდა. კი. მეც მეტნაკლებად ჩამოყალიბებული ვიყავი რისკეთება მინდოდა ფიზიკას. Არც თუ ისე კარგად სწავლობდი სკოლაში, თუმცა მე როდესაც უკვე ამერიკაში სწავლობდი, იქ ფიზიკა აუცილებელი საგანი იყო, ორი სემესტრი ჰქონდა ფიზიკა და აღმოვაჩინე, რომ ფიზიკა აბსოლუტურად სხვა რამეა იმასთან შედარებით, რაც მე წარმოდგენა მქონდა ფიზიკაზე და დავრწმუნდი იმაში, რომ ძალიან საჭირო საგანი არის და ძალიან ბევრ ადამიანს პროფესიას კი შეუცვლია მას შემდეგ, რაც კარგად გარკვეულა ფიზიკა რა არის და უფრო სამეცნიერო მიმართულებით გაუგზელებია თავის ცხოვრება. დღეს ყო ძალიან საინტერესო სტუმერი საქართველოს უნივერსიტეტიდან, ფიზიკოსი ირაკლი ნოსელიძე, რომელიც არის ამავდროულად საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორი. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. არასწორად ვჯელოთ, ბატონო ირაკლი. არა, მე მგონი ძალიან სწორად ვჯელოთ. ჩვენ გამოცდილებებს ვუზიარებთ ერთმანეთს, ამ სულაც არ ვამბობ, რომ ეს სწორია, მაგრამ ფაქტია, რომ ჩემს ცხოვრებაში ასე იყო და ეხლა საინტერესო არის, რამდენად მნიშვნელოვანი არის ფიზიკის ცოდნა დღევანდელ სამყაროში. ხო, მნიშვნელოვანი ხაზი გავუსვათ იმას, რომ შეიძლება არ ქონდეს სამეცნიერო მიმართულება ადამიანს და ფიზიკა ძალიან ყოველდღიურ ცხოვრებაში. Და ეგ გვინდა, რომ კარგად აუხსნათ მაყურებლებს. Მე მარტო იმის თქმა კი არ მინდა, რომ თქვენ სწორად ვჯეროთ. Მე იმის თქმაც მინდა და ისიც მინდა დავამატო, რომ თქვენ მიხარია, რომ თქვენ არა ფიზიკოსები და შეიძლება სულაც ტექნიკური დარგის არა წარმომადგენლები, ასეთ შეფასებას აკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ დღევანდელ დღეს ყველაზე კარგი უნივერსიტეტები და ყველაზე კარგად აწყობილი აი სასწავლო პროგრამები სადაც არის, იქ არა ტექნიკური დარგის სტუდენტებსაც სთავაზობენ და ხშირ შემთხვევაში საავადებულოც არის მეცნიერები, ის თქვა მათემატიკის ან ფიზიკის ან ზოგადად ბიოლოგიის, ქიმიის რაღაცა მინიმალური ცოდნას აძლევენ და თავაზობენ ისეთ კურსებს, რომლებშიც აი ეს არის თამოყრილი და იქ სტუდენტები ყოველთვის, ეგ ვთქვათ, იურისტები ან კარგი არ გამოყოფე ჰუმანიტარული დარგის, არა ეს არ უარ გამოყო, არა ტექნიკური, ხო, არა ინჟინერი და არა ტექნიკური ხალხი, სამეცნიერო მიმართულების სტუდენტები თანდახან აპროტესტებენ ხოლმე, რომ აი რატო გვასწავლიან ჩვენ სკოლაში, ერთხელ და სამუდამოდ ავამთავრეთ და ბედნიერები ვიყავით იმით, რომ აღარ მოგვიწევდა შეხება ამასთან, იმიტომ ავირჩიეთ ასეთი პროფესია და აქ არის ხოლმე საჭირო აი იმის დანახვა, რასაც თქვენ ახლა ხედავთ, რომ ეს არ არის მხოლოდ აი ცოდნა, საგნის ცოდნა და ფორმულების ცოდნა და რაღაცა კანონზომიერებების ცოდნა. ეს არის შეიძლება ითქვას აზროვნების სტილიც და აზროვნების რაღაცა განსაკუთრებული დამოკიდებულება და განსაკუთრებული ფილოსოფია. აი ხა ეს გეგმინდოდა მე თქოს და ევროპაში ფილოსოფიის ფაკულტეტის სტუდენტებს პირველ კურსზე ასწავლიან ფიზიკას, კი. დიახ, დიახ. ფილოსოფია თავის დროზე მოიცავდა ყველა მეცნიერებას და მათ შორის ფიზიკასაც და მათემატიკას და შემდეგ და ნუ არ არის გასაკვირი, მაგრამ აი გასაკვირი საერთოდ არ არის, მაგრამ ახსნა ჭირდება მაგალითად ესეთ რამეს, რომ ჩვენ ისე რომ ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ ამას, გიხდება ხოლმე ну метнаклеби сиртулис амоцанებს და პრობლემების გადაწყვეტა და და ჩემ სტუდენტებს მაგალითად საქართველოს უნივერსიტეტში სულ მოყავს უნდა რაღაც ეს მაგალითები რომ მინდა დავარწმუნო. აი სულ უბრალო მაგალითიც ხო, ეგ თქვა ვიდიხარ ლექციაზე, გაგვიანდება, იქ ხედავ ლირთან თქვა რამდენი ადამიანი დგას, შენიცი რომელ სართულზე გაქვს ლექცია, რამდენი ხანია დარჩენილი შენ სიჩქარეს ტვინში ანგარიშობ, ლიფტის სიჩქარეს და რომელი ჯობია, რომელი უფრო ოპტიმალური გადაწყვეტა. ამას ტვინი აკეთებს ამის რაღაცა ძალიან უმცირეს ნაწილაკებს. ეს არის ამოცანა, პრობლემის გადაწყვეტა და ფიზიკა და ზოგადად აი მეცნიერება მათ შორის და განსაკუთრებით ფიზიკა სწორედ გვაჩვევს ჩვენ ამას, რომ ამოცანები, პრობლემები როგორ გადავწყვიტოთ. ა პრობლემების გადაწყვეტას აქვს თავისი რაღაცა ეტაპები. და
am etapele, ce nu-i ținut, am piroba unda, gavigot, cargat, rahteba, ramocemul obaguax, rametodologie, ce nu-i șirari, rametode bivicit. Sunt atunci șes udulia, metode bivicit. Dar nu-i ghicit, alien nici nu-l oveni, ero, formule bisod, am șralat, taze piroba, formule bisara, risar, pismonsem, tu cargat gavia, zreptimas, tu formula ras, nici n-au smak, sunt hoași, guax, ce nu-i instrumente, biasot, că timp se zrogor, gada, ucela, te se tu-i problema, da, azrobriva, tu-mi udge, și narsi, tu-mi udge, bitne, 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 problema este, este problema cu Horbers ca mugatgeba. Holod Zalian, Cota Djehteba, Ișuia Tathteba, Homero, Cai, formula Migi Juan, Spin Tapir, Cedegam de Pirikit. Robert este formula Arari, an Dneli formula Artuli formula, da, iac, schua sa kitrebe. Izrat glas, aia e la ce am trebuit. E gar istorie fizică, si n-am de ilu istorie. E roța formula e ci, e ac vedenie reba. Da, olazem nișnul de principiul iațari, meure harishovani, miate harishovani iațari, ca o martivot, amuțana, da, es titlul gamartivului amuțana, amuțnat, gamuțile bismihe, domnul Zdagui Grou, da, amuțana, da, probleme, da, ce idil și fizica s-ar da, imaz guacius. Amitom, eseti tipis azrovneba, rom, ik saciru aris ro ikshen ga qola peri gadala khola es pirveli etapi meore tavisirtuleebit ga ia ro kondes gamosileba imis ras nishnas vera mokhsna da ras nishnas tsvaleba da fikri ro aba ise kho sva me sva da sva gzebit shevetsadot kho es mere sad ukve kargi khteba da sasargebul khteba ara kholot metsinrebash da fizikashi ara met sva nebis sva mimartulebitats da amitomats aris es ai rasa tkveni kho dainakhe tskhovrebam daganakhot ai ამდენ საინტერესოთ ახსენით, რომ იმ ამოცანის ამოხსნაშიც პრობლემა რაღაც მომენტში სასიამოვნო პროცესი უნდა იყოს თვითონ ეს ძიების პროცესი და მე რამხელა სიამოვნება, როდესაც გახსნი ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, ეს მიდგომა არის, რომ ჩვენ რაღაცნაირად შეგვაზიზღეს და შეგვაშინეს ამ ფორმულებით, ესე მახსოვს. მე მაინტერესებს, აი ფიზიკის მიმართულება კონკრეტულად თქვენ უნივერსიტეტში, როგორც ხდები პირველ კურსელებს აქვთ სავალდებულო, ასე ვთქვათ, ფიზიკის კლასის გავლა. Da, mereu უკვე შემდგომ, ცო ვიცი რომ ცალკე ფიზიკის მიმართულება არ არის, როგორც ანუ აი ბაკალავრი ფიზიკაში არ არის, თუმცა საინჟინრო მიმართულებაში ფიზიკა ძალიან აქტიურად არის ჩართული. საინჟინრო მიმართულებაში, რა თქმა უნდა, საბაკალავრო პროგრამაში ელექტრონიკა და კომპიუტერული ინჟინერია, ახლა ფიზიკის გარეშე მან შორს ვერ წახვალ. ზოგადად ისეთი ეპოქაში ვართ ახლა ჩვენ, რომ ტექნოლოგიებში ის რაც მე მგონი 5 წლის ასაკიდან ადამიანს ჭირდება ტექნოლოგიებთან რაღაც შეხება, უნდა ერკვეოდეს და ფიზიკის ცოდნის გარეშე, ნუ მან ჩათვალე, რომ რაღაც ხელისაწვდომით აკეთებ რაღაცას, რა ძირითადი პრინციპები უნდა გვესმოდეს. ეს არის კიდევ ერთი დამატებითი არგუმენტაცია, ნუ რატომ არის მნიშვნელოვანი ფიზიკა. ახლა მე რო ფიზიკოსი ვარ და ფიზიკა მიყვარს, ეს ნუ გასაგებია და ამიტომ ეს არ მალაპარაკებს ხოლმე. ზოგადად ვამბობ, რატომ არის მეცნიერების და კონკრეტულად აი ამ ფიზიკური მეცნიერებებში პროგრესი მნიშვნელოვანი და თითოეული ინდივიდისთვისაც. Ახლა რაც შეეხება მეც მინდა დაუბრუნდე იმ თემას, სკოლაში რატომ ახლა გულისტკივილი ზოგიერთი ამას აი არ მიყვარდა ან არ მასწავლეს, რა თქმა უნდა, აქ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ ასწავლე ამას. ყველას ხდება პრობლემები და ყველას ხდება ამოცანების ხდება ამოცანების გადაჭრა, მაგრამ ეს უნდა მიაჩვიოს ალბათ პედაგოგმა და სკოლამ, ან შეიძლება ოჯახმა, მშობლებმა. აი თამაშით როგორც ეს ესე მიღებული. Ისე კი არო, აი ფორმულა მოცემულია და იზეპირე ან რაღაცა კანონი, აბა ზოგი რა თქვი. ბავშვებს უყვართ უფრო პრაქტიკული, აი ცდების ჩატარება უყვართ და რაღაცების კეთება და აი მე ვფიქრობ, რომ სულ აი ამითი უნდა მოხდეს საწყის ეტაპზე. სამეცნიერო ფიზიკა ძლევა ამის საშუალებას, იმიტომ რომ თვითონ ფიზიკა ექსპერიმენტული მეცნიერება არის. Mă gândesc, tu pira de teoretici, eu nu am șurubă, am magaz. Sfata șuris, ai văzut, uite, este treaba mea, fizica, kide, razgaciuș, adam, eu sunt, adam, eu sunt, armoț, de realubas. Adganți, experimentul, mecnere, bari, fizica, oi la fel, asta e experimentul, risa șurile, bist, cum asta, gazele, sunt experimente, anura ce emoț mai badia, martoșen smir, chiară, schobi smir, ai, imi spar lipsichit, agar, am legat huide. Egaris, nu, ca să-i scoți buli, ar fi zicos. Nu, asta nici nu am să-i zrom. Soreba și, da, sa și iar nu aprinde. Tore, ai cneva, fasi iar cneva, hei rebuli, iar cneva, ma se ti, ședeghi, da, și în smir mi-e rebuli, da.
experimentan, anu chiar practica asta, unda iau zâliam ce drog avșirși, și anu mirebul ședeg. Eșen gaidzuleps, tweet control. Cent tweeton, și anu mirebul, ovel etapze, ovel labije, mirebul ședegi ga controlo. Și tweeton, și a fost slabă istoria, are istorie, și eva dar o drari, masalodnili rai co, și rami ige, talinga scov de ba, be, rame zogat cano zomere bași de vitu, gamu naclisi, x-a dat gamu naclisi, iar rogur ce se ichi treba cu mere, arat sa ahali, armocena, ahali, ahali, arat sa smic neva, fizica și este. Da, zgaciu, s-o ai tvoru bași, da, ce mi da guru e vitu cu el. Talian beuri, paralelis gadata na șeileba, Swadark, și tra socialul speroși magalitate, și arăt că nu sunt mire virat, că nu sunt mire virat. Fizica și anu, arăt tot sistemul și dați documente psho, zalem belger, etet magalitate, sunt micuri scorne magalitate, sunt entropii scanuri, sunt entropii termini, este tot. Magalitate și mi-e mire, am înțeles. Da, nu, canonic, un ebaro, tu mișebulia, tavi stavat sistema, care dan tu are revi, tau star pe el de la gdeva, rapid, ki dare, dare, viske, nu vidi se hlen, zale marti, eu nazivu la parakop, magram. La gele cahli, romi sa zare, na rulis, nel nela, da, i treps, ima sa gle, na gata gata gdeva, da, șamusla, da, sla, șamusla. Arcet fizicuri canoni, ce sit, garda, iam canoni, centru, viske, nu se argzala, si ima sa pidi, ce elva mohtes. Ho, ai magele gata hili, șușa, i se rog, am teltes, ho, soara, eta de des canoni, ci n-au de gheva, da, mi-am dat socialul spre ce sia, tu ragața care, da, ce are, va arhneva, ta, vi stava, mișuie buli, sistemul, mi-i dismere, nu degradați, iske, gada, go, nu. Armegone tu am din profesie și saciro iho fizic și sunt nehapiro la Gavrige Sandros Gan, magnet, juriste, biturme, sau lobit fizica, scho? Ho, nu, e divertat, e ta profesie. Sau luri ganet, le bise tertit în abiro baris rom, ne bise meri bacalauri studenti, gansa cu trebi tu, samis miro scolari, șeli barico, samis miro scolari, șeli humanitar scolari, magram, hoela, adamias, moet, hober, ragat, se sahit, dogadi ganet, lebe, iho se fizica, iho neba chimie. Იქნება matematica tu rai mesua, umelți ara riscau și șeșe profesia asta, nu arată să gătești albunt, că nu am dat condiția, mi-e stori mi-e gomam gonia. S-a interesat, ești dres ram vitare bari, s-a iram de net pe urniari, a nahal gaz de birom, le bici ai mecnierul naș romep, s-a kete ben fizica și da, aria ne se. Hoi, mi-e vitsi, va tăni cu sve sau, brutga, se va tăni vitsi, s-a doctorul programa gafta, s-a magistrul sa samate, trogor ce sunt, iram de net motohonat biari, da, rogor mi-e Rom, șeva darot, da, hlubit, ai nu, da, titlul sinandel, titlul sinandel, statistica, nu, radhona, tot atât imogle bulia. SR are marto cartul imogle, da, nu, ce nicio echipă, spui, da, ma hasete beli, rom, fizica și țamsle li ahalgaz de bis, raude no baz, ogadat, da, ogadat, ce-mi ține bulia, macioris, da, s-au lecit, da, se ne sunt tuțu nebehome, ce nicio colegebi, am zis, hebla grab. Criticul at Sakmaris era udenoba, da interesebuli, ahal gazdebis, oltuisar. Se lebe zam de indeniar ar ceru gindam agram. Da, am ahal gazdebis e gadis, svata șoris, progresis gza, e sa zgadu de brivi, progresis gza. Ma cioris ara fizica stan eti șeheduit arstu ise ahlo speru eto, magalet finasep și business. Sakatulus și arsebuli, ai olaze activuri, business companie, vii, uau, vii, uau, vii, Didinatul, nu didinatul, am văzut da, ati ormoci procente, abate, specialul gamul, am văzut un argam, e tebi, magram, e expertul, m-a nățelit, și e tebi, dar fizic o să se modis. Vinț, șecuna, ahali. Da, trebuie să-ți ahal start-up-e, vinț, achete, scoat, ahal scheme, ahal. Ratom, intum, te-am delis, cam neureba gaumiva. Fizic o să stui ni, micio eulia, rom, șecunas, ahali, ragat, ahali, mecanismi, ahali, ovel, situația, se morgeuli, ahali, modelis, mă picreba. Da, am întâmplat fizic o să bzalian, țarvate bule bihunen, cuat, fa finanso companie bi, gneba, trahace tehnologii, companie bi. Azi rămân bi sunare cu sistemul, atunci cu copilul, beur sparavața și ajdua mu ergos. Garda magisa, titom fizic, smi martule bi, cartule sa cum odita, rămân de ochi, sunt umrata scot, da, sandro dati și lui romul sa, romul sa, san, sunt cu atarmate bule proiecte bi, gimina sa stan, condara, sa tanam șom lobada, da, lem beur ia hogazdaria, mai cartule, da, lem mi se salme belie, intro, rogost cu întuit, kleba, și ei nici neba, sami sunt nirom, martule bi, ta hogazdaria. Pentru că era ca să ne tehla sa magistru programul, sa ce am zis de pe dau, că ar geni lingua. Acreditații istuis, experimentul fizicași, sorry, dai cen și tu, ce nu-i citho? Jogora.
Europului Centrul Virtuului Culebebis, ai mandrat, ai uzamasărit colliderze, adron colliderze, era experimentul Stardeba, ai magis, zustat, ai magazier morgeburli, în fizicistuis, în un arebistuis, dar sordistuis, în milici de bai, mag masetit tipis collideri pe mușaobas, anu, elaze, țina pronte, țina hazi, sameți ero, mihtevebis, dar omule, biți, ce nu-i ce Ima vețer și horat, imant șleip admicoeba mere, tehnologie bizgană tareba, romelic, mandamente elementare, naționale, ca și fizica sa n-are, dacă și romelic, internet, protocolit, magalitat, și aici, na, cerși, iată, în fizică se obține de vădat, Dalia Strapat, Ertmanici, informații. Cum ai gone, stau și tu, romelic, mere, am muștă revoluție, urim, telim, sau. Ischel Sacu, Ischel Sacu, smeri, da, cirda, ta, uite, se scoat, mum sa hureba, sua imartule. Poți, sam hedro, sam hedro, speroșer, e greu, ger, dar Dalia nu ține pe tehnologie, pe gol, tu, sam hedro, bi gone, benda, ușoare, benda, mere, gad, mă dizică, mobilul telefon, ta, zam, beur, scoat, scoat, mere, romelic, mere, gad, mă vedea, sam, humare, blodone, tore. Bate, nu, era, e, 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 la peri, mi-tu mete sabcita ca și risperioci, ide absolut rad s-o acuera, nașii s-o robdit, s-o aganat lebi sistema ego. Ai imperioci, rad s-o sa tu ca tu ens avlobdit. Hirat gipi creatru neta eha istroihos, istroiera, nu neta eha radrocari, imdroși u copili, ca nu can s-o aveba didiari, tu ca tu avla și siahleb și da zogadat. Rad s-o tu ene hlas avlid, rad s-o tu ene gas avlid. Ho, egeti, ce mi-aș fi dorit să te Ne bismir dros, oltis ekneba adamians, gans ta imisaro, mis ახალგაზრდობაში, sva nairad iqo, ekhla sva nairad ari, es ar ari mkholota i sabchota kavshiri da mere pos sabchota period shoris ganskhovebis ambal. Zogadat, memgva. Ekhla ro vtkvat, ai dasavlechi ich, vtkvat tavisqal sazogadobashits ari eget damokidebuleba. Ra tkmaunda. Ekhla aris tu ara tsvlileba, ra tkmaunda ari tsvlileba, kho, nu mashinas vtkvat pro germanul sabchota sistema, gantep sistema pro germanul stilze iqo, pro mkatr stilze iqo dapuznebuli da Bevi ragața, ai hangaze pire bine, evident, ai hangaze pire bine, gamosulele sau probda, forme bi sau ucile vreo baze, cu adică au ucilbat forma unde au ucilbat, da, hoda, ragața čarčuje bi, uprom katra di, od daculi. Nu, to je onda el tendencija, upro, se da rebit nakle batarie. Tumca, hadawami, distriton, pedagogic special, romeli jobia, cu adică, is jobia. Is metodi tu, es metodi. Is metodi. Ahla, magalitat, fizica sa areheva, mare, lexis, taze pireba, ho? Saciroa, tu arăși saciroa. Tu arăși da, zabire, lexicuri mari, scoat, vaus, mostaules, are cneva. Vidari, da, ragat sa handahan, sau da, au țilbat handahan, mă uit, hos, ați retat zalebas. Nu au zomire, ba, colgan saciroa. Specialist de bis, pedagogic, specialist de bis, psihologie, bis, gasar pe vie, este tema. Da, bolos, albat, ai roșeva, geamot, și geame, basavit. Iknev utrat, ce însahal gazdeb, rad om unde este avlon fizica, tundat elementarul. Imitom rom, ce în im probleme bista, im amoțane bis, gadaceris, așe greșinde, sunt mulți, țin, gălodeba, țaure bașe. Tundat, turli amoțane, spatare națiunii, amoțnada, gadacera, ho, es, și în tavistui sari, zalian, niște lovani, țin, gadat, bun, nabici, da, arțerti, adrenalin, da, să iam un neb, arșe dreba, am gansta, să desa centra, gata, Nabici, tundat, tirst, armate bulat, catat, cam tot. Da, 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 Dalian nu știu lovania, nebismieri să gândim românii cei de la tocmai profesia este în sertă tari costa ca și rebuli, ma gram Dalian cam ugat gât xore, dar știți, minici și de la își am ugat orna tro, să ai tot magi martule, cum ar tot. Asta nu mai este vreun cuvânt. Vreau să te aflu, mesne bi rădăg să am bucur ristam, cât se văd gândul. Dacă îmi video, dacă îmi video, te dimi adlobat, armate. Adlobat cu ei. Han mocle reclamă ze cavalt, dacă îmi prunte pizzalian male. Proiect.